ფუნქციურს წარმოგიდგინოთ ჩვენი მორიგი სტუმარი, მომღერალი, რომელსაც ძალიან კარგად იცნობთ ასე მსახიობი. გიყვართ მისი სიმღერები, ითხოვთ მის სიმღერებს ჩვენ სტალღაზე და ფიქრობ მართლაც გაგახარებთ მისი სტუმრობა დღევანდელ საღამოს ჩვენს გადაცემაში. ზაზა ჭინჭარაული გვესტუმრა, მოგესალმები. გამარჯობა თაკო, მივესალმები ჩვენს მსმენელს. როგორ ახარება მითხე, როგორ განწყობაზე ხარ? შვენიერ განწყობაზე ვარ. ცოტა ახლოს ვისაუბროთ. ისმის ახლა გარდა? კი, ახლა კარგად ისმის. მოკლედ გადავწყვიტე, რომ დავანებო ყველაფერს თავი. მართლა? და მოხვედი, რომ დაგვემშვიდო. მოხვედი, რომ დაგემშვიდობთ. კარგი, მართლა ისე ხუმრობთ? რა თქმა უნდა, ხუმრობ. ძალიან კარგი, იმიტომ რომ ეხლა ცოტა დავიძაბე, რომ მეთქი რა სლობა რა კოპს ეს ადამიანი. იმიტომ რომ მე ეხლა ტყუილად ნამდვილად არ აღნიშნე, არ მიყვარს ეხლა ზედმეტი საუბარი გადაცემის ფარგლებში, როცა ჩვენთან ესა თუ ის ადამიანი მოდის იმ ხრივ, რომ ის სიმღერები არის მოთხოვნადი და დიალურად მინდა თქვა, რომ მართლა ითხოვეს ეს სიმღერებს. ლოდინი, მეცა გავიხსენე ხა სიმღერის სახელწოდებები, მოკლედ რამოდენიმე სიმღერა რომ ჩვენს ეთერში ჟღერს, საკმაოდ მოთხოვნადია. შერამდენად უსმე ხოლმე ჩვენს ეთერს, თუ იცი საერთოდ რა ხდება, რომ დატოვებ და დააპრემიერებ ხოლმე სიმღერას. ესე კარგად არ ვიცი, როგორც თქვენ იცით, მაგრამ ხშირად ვერ ვახერხებ, რა თქმა უნდა, რა, ძირითადად მანქანაში. ძირითადად ესე იგი, როცა გადაადგილდები და მგზავრობ, ვთქვით, რომ უდარდელად იმგზავრო არ დაიდარდოსთან ერთად. კარგია, კარგი. დღეს ლაივიც გვექნება. კაი, სიახლეებზე ვისაუბროთ, მოდი. ჯერ პირველ რიგში, სანამ ცოცხალ შესრულებას შევთავაზებდეთ მსმენელს. სიახლეები იმ სიმღერაზე ვისაუბროთ, რომელიც დღეს მოგვიყვება. არა, ჯერ ამ ახალ სიმღერაზე, არა, ზოგადად ჩვენს კი რა ხდება, კი. საინტერესო, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი სარეკლამო რგოლი არის, სადაც შენ იღებ მონაწილეობას და აი ამ ხრივ რა სიახლეები არის? უნდა მოგაწყენინო. ანუ ამ ხრივ ძალიან გაჩერდა აი სამს კოვიდიდან გამომდინარე, ხო? კოვიდიდან გამომდინარე, მერე ომიდან გამომდინარე და ძალიან გაჩერდა დიდი პროექტების შემოსვლა და ძალიან ცირე პროექტებია, სადაც ის აქტივობა აღარ არის, რაც აქამდე იყო, მაგრამ იმედია მომავალ წელს რამე აღარ მოხდება და ყველაფერი დაუბრუნდება ძველ რიტმს. ნუ, ჯერ ალბათ დაალაგდება ყველაფერი და ამ მიზეზებიდან გამომდინარე გაჩერებულია დიდი პროექტები და ზოგადად პროექტები და იმედი მაქვს, რომ ნელ-ნელა აღორძინდება. მეც დარწმუნებული ვარ, მთელ მსოფლიოს მინდა მშვიდობა უსურო და მთავარია რომ იყოს მშვიდობა, ყველა კარგად იყოს და ეს შენი თემები, სადაც აქტიურად იყავი ჩართული, თავისთავად ისე ვიგივე ტემპში გააგრძელებ მოღვაწეობას და სწორედ ამიტომაც უფრო მეტი დრო გამოგიჭდა, რომ რაღაცა სიახლეები დღეს წარმოგედგინა, ხო, როგორც მე მივხვდი? კი, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ რაღაცა ძალიან ბევრ პროექტს ვაკეთებ და პროდუქტს ვქნით, მაგრამ მაინც აქტიურად მუშაობთ რა, როგორც მე ისე ჩემი მეგობრები და რაღაცებს ვაკეთებ სიახლეებს. ანუ საინტერესო სიახლეები იქნება სიმღერის მხრივ? სიმღერის მხრივ იქნება სიახლეები. და ისე მეტეს აი სხვა ბრენდებში რომ ხარ იგივე სარეკლამო რგოლებში წარმოდგენილი, არ გაქვს სურვილი შენივე სიმღერაზე რაღაცა ვიდეო რგოლი გადაიღო? სხვათაშორის ამ ბოლო სიმღერაზე გადავიღე ვიდეო რგოლი და შემიძლია გიჩვენო. მართლა? ანუ YouTube არხზე არის წარმოდგენილი? YouTube არხზე, ჩემი YouTube არხზე არის დავაპრემიერე. YouTube არხზე ჯერჯერობით სხვაგან არსად არ გამითავსებია. ხო, სხვათა შორის მე მინდა აღნიშნო, დღეს გადაცემის ფარგლებში ამოდენიმეჯერ აღნიშნე, რომ წინა პარასკევს უნდა მოსულიყავი, შენც ერთ-ერთი სტუმარი უნდა ყოფილიყავი, უბრალოდ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო. რაზეც ეხლა ან სურს ნამდვილად საუბარი?
არ გავიდა ჩვენი გადაცემა ეთერში და მოდი ახლა ჩვენ მაშინ ჯერ ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს და ის შემდეგი ჩართვა დაუცხოთ უკვე იმ ახალ სიმღერას, რომელზეც ვიდეო რგოლი გადაიღე და ესე იგი YouTube არხზეც არის უკვე ატვირთული და გარდა იმისა, რომ რადიოში დავაპრემიერებთ, ასევე შეუძლიათ რომ კლიპიც იხილონ, ხო, როგორც მე მივხვდი. კარგი, ახლა ლაივში რა სიმღერას რას გვიმღერებთ? აი, ახლა ლაივში ვიმღერებ მამუკა ჩარკვიანის ცისფერი კესანები. ო, როგორ მიყვარს ეს სიმღერა და ძალიან კარგი მოდი. შევეცდები ახლა, მე არც დაკრავიცი. მოკლედ ძალიან თავმდაბალი ადამიანი ბრძანდებით, მაგრამ დარწმუნებული ვარ, კარგად ჩაიბის ყველაფერი. დრო მოვიდა იმისა, რომ ახლა უკვე ვისაუბროთ აი სიმღერაზე, რომელზეც ვიდეო რგოლიც გადაიღე და სიმღერა ეძღვნება ჩვენს დედაქალაქს, ხო? კი ბატონო. მოკლედ დავიწყებ, სიმღერა ეკუთვნის გიორგი ცაბაძეს. ჩვენო თბილის ქალაქო. ჩემო თბილის ქალაქო გახარდ. არის ჩვენებური ვერსია. სადაც გიტარით გაამშვენიერა არანჟირება დათო ლანდარიძემ და დანარჩენი არანჟირების დეტალებზე იმუშავა გიორგი დათიაშვილმა ჩვენმა. ჩვენი გიო. ჩვენი გიო. ხო, რაც შეეხება ვიდეო კლიპს, გადაღებულია სერგო ეგოიანი, რეჟისორი და ზურა ბასაძის მიერ. თბილისზე რაღაცა პატარა თბილი ვიდეო გამოგვივიდა. ეს მე როგორც მივხვდი, ახლა ხარ თბილისობა რო იყო, ანუ ფაქტობრივად აი ამ დღესთან დაკავშირებით დამზადდა, ხო? არა, ვიდეო კლიპი გადავიღეთ ზაფხულის პერიოდში. უბრალოდ კიდევ რაღაც მიზეზების გამო არ დაიდო მანამდე და დავწერე. ნუ მაინც ამაზეც დაემთხვა. თითქოს დაემთხვა, ხო? ანუ თბილისობისთვის უკვე იდო პრინციპში, ხო? როგორი გამოხმაურება მოყვა, როგორ შეაფასე შენებური ვერსია, ხო, როგორ ჩვენ აღნიშნე, შენებური ვერსია, როგორ შეაფასეს ყველასათვის ნაცნობი, უბერებელი და უკდავი სიმღერა არის. რა თქმა უნდა, სიმღერა არის ჯერ თვითონ მნიშვნელოვანი და ძვირფასი და ძალიან მაგარი. და კარგი გამოხმაურება მოყვა თბილი კლიპიც, სიმღერაც, მე მგონი რომ კარგი ვერსია გამოვიდა. ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონზე. გავაჟღერე. და აქედან გამომდინარე რა დავამატო, არ ვიცი. ეხლა გითხარი რა ხდება სამომავლოდ, კიდევ ხომ არ მუშაობ რომელიმე ნაცნობ სიმღერაზე ან ახალ სიმღერაზე, რომელიც პირადად შენთვის დაიწერა, შეიქმნა? ხო, ეხლა მაქვს რამ ორი სიმღერის ვარიანტი, რომელიც უფრო საავტორო იქნება მუსიკაც, ისე ანუ რიმეიკი არ იქნება, ეს იქნება პირადად ჩვენთვის შექმნილი. როგორც წინა სიმღერები, თუმცა წინა სიმღერებშიც პოეტებისგან აქვს აღებული ტექსტები და ანუ ესე იგი, რადგან ახლა უფრო ნაკლებად აქტიურობ იმ ხრივ, რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ, ომიდან გამომდინარე, კოვიდიდან გამომდინარე და შეჩერებულია ის რაღაც გარკვეული გადაღებები სხვადასხვა პროექტებში, სწორედ ამიტომაც როგორც მივხვდი, უფრო მეტი დრო არის იმისთვის, რომ თქვა ამ თემაზე გადმოერთო, ხო? იმიტომ რომ ძირითადად შე რომ მოდიოდი ხოლმე ჩვენთან სტუმრად, სულ წუწუნებდი, იმაზე დრო არ გაქვს და აი რაც შევძელი, თქვა იყო ის პერიოდი ამ შეჩერებებამდე, ანუ კორონამდე ადრე იყო ის პერიოდი, რომ სულ გადაღებები მქონდა, სულ რაღაც პროექტები იყო. აი კოვიდი როგორ გაიარეა ეს ყველა რთული პერიოდი? კოვიდთან ძალიან მეგობრულად ვარ, იმიტომ რომ საერთოდ არ ვერიდებოდი და არც შემხვედრია. მართლა არც მე, გიოცავ. ისე რომ თავიდანვე ხელი ჩამოვარტვი და ეტყობა მე ვარ თავად კოვიდი და იმიტომ არ შემხვდა თქო, მაგას ვამბობ. ხო და ანუ მანამდე რაც იყო და დატვირთული აქტიური პერიოდი გადაღებების ხრი, ხო, ის პერიოდი მე მგონი ყველაზე ნატრება ეგ პერიოდი, როცა სულ დატვირთული ხარ იმ საქმეში, რომელიც შენ გიყვარს. რაც გიყვარს მოგწონს და პლუს ის დამატებითი თავისთავად შემოსავალიც, როცა თავისთავად შენი პროფესია არის და სწორედ ამ შემოსავლით ცხოვრობ და გიწევს ცხოვრება, რა თქმა უნდა, კი ყველაფერი ერთად. კი ბატონო,
იმედი მაქვს მალე დაბრუნდება ეს პერიოდი. თუმცა მანამდე შეგიძლია დაუთმო აი ახალ სიმღერებს ის თავისუფალი დრო, რაც კი გაქვს, სანამ ეს ყველაფერი დაალაგდება, თქვათ, მეორე მხარეს და მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო. ესე იგი, დავაპრემიეროთ ეს სიმღერა და აუცილებლად დღესვე ვიხილავ YouTube არხზე ამ სიმღერაზე გადაღებულ ვიდეო რგოსაც, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა. არ ვიცოდი რომ ამ სიმღერაზე იყო საუბარი, როცა დღეს ვიცოდი რომ უნდა მოსულიყავი და დაგვეპრემიერებინა სიმღერა. ამიტომაც დიდი მადლობა შენ ცოცხალი შესრულებისთვის, ახალი ვერსიისთვის, ყველასათვის ნაცნობი და საყვარელი სიმღერის და კიდევ ერთხელ წარმატებებს უსურვებ ამ სიმღერას და იმ სხვა საინტერესო პროექტებს, რომელსაც განახორციელებ და შემდეგ კომ ახოთ ჩვენთან. სიამოვნებით, მადლობა. დაგემშვიდობები. მოკლედ, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. 18:46 წუთი. რადიო დუეტი დღევანდელი დღისთვის დასასრულს მიუახლოვდა. შემდეგ პარასკევამდე გემშვიდობება. ჩემი გადაცემა, მე კი საღამოს 10 საათამდე თქვენთან ერთად ვიქნები. ეთერში თაკო მელიქიშვილი არ დაიდარდო.